შემოგვერთდა ლურჯი მონასტრის წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის ბიბლეისტიკის კათედრის ხელმძღვანელი დეკანოზი გიორგი გუგუშვილი. დილამშვიდობის ამამა გიორგი, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმარი. ერთმანეთთან მადლობა უფასო თქვენთან ვარ კიდევ ერთხელ. გაიხარეთ. მომეცა საშუალება ვიცაუფრო. კვირას მართლმადიდებელი ეკლესია, როგორც იცის ჩვენმა მაყურებელმა, სრულიად საქართველომ აღნიშნავს წმინდა სამების დღეს სულთმოფენობას, სწორედ ამის შესახებ უნდა ვისაუბროთ. რას ნიშნავს სულთმოფენობა და ის როგორ აღინიშნება საქართველოში? კი ბატონო. პირველ ყოვლისა კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მოგილოცავთ სული წმინდის მოფენას, მაგრამ მანამ ამ საკითხზე დავიწყებთ საუბარს. დღეს არის წმინდა ზაბულონის და სუსანას ხსენება, წმინდანინოს მშობლების და შევევედროთ ამ დიდ წმინდანებს, რომ მათი ლოცვით მეოხები ჩვენი ქვეყანა დალოცოს და გაახაროს. დაგვილოცოს ღმერთმა დედა ეკლესია ჩვენი, დედა სამშობლო, ასევე შეოთხო უფალს, რომ ღმერთმა დიდხანს და ჯანმრთელად გვიმყოფოს ჩვენი უწმინდესი პატრიარქი და მისი ლოცვა, მისი სურვილი, რომ სოხუმის საკათედრო ტაძარში უნდა წიროთ, აი ღმერთმა აღასრულოს, შევთხოვოთ უფალს და ერთად მიმსახუროთ აფხაზმებთან, ასევე სამაჩაბლოში და დიდხანს ჯანმრთელად გვიმყოფოს ჩვენი პატრიარქი. რაც შეეხება აი ამ სულიწმინდის მოფენას დღესასწაულთან დაკავშირებით, უნდა ვთქვათ, რომ აი ბიბლიური ისტორია, თხრობა ადამიანის მოდგმის შესახებ უצღებულია ბიბლიაში ბუნებრივია და რამოდენიმე ეტაპად შეიძლება გაიყოს მთელი კაცობრიობის ცხოვრება. ერთ-ერთ 60-ში დამკვიდრება ადამიანის შექმნა 60-ის დატოვება და მოლოდინი უფლის მოსვლისა და უფლის მოსვლის შემდეგ მეორედ მოსვლის მოლოდინში ვართ. ესაა ბიბლიური ისტორიის თხრობა. აი მოვიდა რა უფალი, ამის შემდეგ აღგვითქვა, რომ კვლავ უნდა მოვიდეს, ეს მოსვლა იქნება დიდებით მოსვლა, საყოველთაო სამშაბრო, ამ მოლოდინში ვართ. აი უფლის მოსვლას, აი პირველი ძველი აღთქმის აღსრულებას თან რამოდენიმე ესეთ მნიშვნელოვანი მომენტი ახლავს, რომ და მათ შორის სულიწმინდის მოფენაც, რომ უნდა დაწვრილებით ვისაუბროთ, მაგრამ ამ კვირის აი სულიწმინდის მოფენის თაობაზე მივალთ. აი მაცხოვარი ჯვარს ეცვა რა, მოვიდა მაცხოვარი განკაცდა ადამიანის მოდგმის გადასარჩენად ჯვარს ეცვა და მისი კაცობრივი სული ჩადის ჯოჯოხეთში, მართლებს გამოიხსნის, ხოლო მისი სხეული საფლავად იყო დადებული. და მაცხოვრის ჩასვლა ჯოჯოხეთში და მართალთა გამოხსნა, ეს იყო იმ აღთქმის აღსრულება, რომელიც 60-დან გამოძევების შემდეგ დაუდო ადამიანს და მის მოდგმას უფალმა. ამის შემდეგ განიხნა კარი 60-ისა და მართლები დამკვიდრდებიან 60-ში. ბარემ ამასაც ვიტყვი, რომ მაცხოვრის აღდგომასთან ძალიან საინტერესოა პირველი, ვინც იხილა მკვეთ დაუდგარი მაცხოვარი, როგორც წმინდა გრიგოლ პალამა, ასევე წმინდა იოანე ოქროპირი და სხვა მამები გვაუწყებენ, ყოლა წმინდა ღვთისმშობელი იყო. უצღებულია, რომ მარიამ მაგდალინელი მიდის საფლავად და სხვა დედები არიან, მენეც საცხებლე დედები და ბარემ ესეც ვთქვათ, რომ არის ესეთი წარმოდგენა, თითქოს დედები მენეც საცხებლე დედები ერთად მიდიან საფლავთან, ეს ასე არ არის. შეიძლება ვთქვათ, რომ აი საფლავთან მისვლა 4 ნაწილათად შეიძლება გაიყოს დედების მისვლა და მარიამ მაგდალინელთან საუბარს განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს, რომ შეხედავს საფლავს, მაცხოვარი საფლავში არ არის, გზადრო მიდის, ფიქრობს, რომ ვინ გადააგორებს ლოდს, რადგანაც მელსაცხებელი მიაქვს და ფიქრობენ, რომ მელსაცხებელის ხონ ლოდი გადაგორებულია, იხილავს ანგელოს და შემდეგ უצება, რომ წადი და უთხარი პეტრეს და ჩემს მეგობრებს, რომ მე გალილეაში ვიხილავ და გზად მიმოვალთ, გამოვეცხადები. გალილეა სად არის? გალილეა ისრაელი ეს ტერიტორიულად რამოდენიმე პროვინციისგან შედგება. გალილეა, სადაც მაცხოვარი იზრდებოდა და მოღვაწეობის დიდ ნაწილს გაატარებს, სამარია და ასევე იუდეა. მაგრამ იმ გალილეაში უნდა წავიდეს, რომელიც იერუსალიმიდან ჩრდილოეთით მდებარეობს. საქმე მოციქულთას მეექვსე თავის მეცხრე მუხში პირდაპირ არის უצღებული ესეთი რამ, რომ ეს არ შეიძლება იყოს ის გალილეა, რადგანაც გალილეველები, როდესაც იერუსალიმში მოდიოდნენ, აი ესეთი რამ აღვინმე გესკრებული სამის გარომელსა რქვიან ლიბირტიმელთაი და კვირინელთაი და ალექსანდრიელთაი და კილიკიაით და ასიაით და გამოეძა, ნუ რის თქმა მინდა, რომ აი სხვადასხვა ქვეყნიდან, სხვადასხვა ადგილიდან მოსულ ადამიანებს, რადგანაც იუდევლებში არ უნდა არეულიყო, მათ ქონა თავიანთი შესაძლებელი, სადაც შესაძლებელი ხდებოდა, რომ გალილეველები ერთად შეკრებილიყვნენ და ესეც ცნობილი ფაქტია, რომ იუდევლებს არ სურდათ გალილეველებთან აღრევა. აი სწორედ ამ საკითხზეა მშვენება იქ მოვალდა იქ ნახავთ და მაცხოვარი მართლაც ადგომიდან პირველ დღესვე ხდება, რომ მოციქულებთან შედის დახშულკარში. მარიამის შემდეგ, როცა მარიამი აუწყვეს პეტრეს და სხვა მოციქულებს, რომ მაცხოვარი ადგა, მორბიან პეტრე და სხვა იგი მოწაფე, როგორც წმინდა იოანე მახარებელი გვაუწყებს, სხვა იგი მოწაფე თვითონ იოანე გახლავთ.
იოანე ახალგაზრდა ადამიანი, ასრევს მაცხოვრის საფლავთან, შახედავ საფლავს, ოღონდ ვერ შედის საფლავში. Მოდის პეტრეც, პეტრე შედის საფლავში, შემდეგ იოანეც იხილავე, რომ ტილოები არის დაბლადაყრილი, ხოლო თავზე მოხოული ტილო, რომელიც იყო დაკეცილი დევს. Და დარწმუნდნენ, რომ მაცხოვარი აღდგა. Ამის შემდეგ ხდება ის, რომ ემაუსისკენ მიმავალ გზაზე ორ მოწაფეს, კლეოპას და ლუკა მახარებელს, მაცხოვარი გზა დაემგზავრება და საუბრობენ. კლეოპა და ლუკა მახარებელი საუბრობენ იმ მდგომარეობის შესახებ, დამწუხრებული არიან, თუ რა მოხდა იმ დღეებში იერუსალიმში. Და მაცხოვარი რომ ეკითხება, რატო საუბრობთ ესე, რატო კამათობთ, და ეუბნებიან, რომ შენ უცხო ხარ, მწირი ხარ ამ ქვეყანაში, არ იცი რა მოხდა. Და მაცხოვრის კითხვაზე თუ რა მოხდა, აუწყები, რომ კაცი იყო ძლიერი, წინასწარმეტყველი, რომელიც უფლის სახელით არის მოსული და იგი გამოხსნას მოველოდებოდა ისრაელისას, იგი უღმერთოება ჯვარს აცვეს. Და მაცხოვარი იწყებს, როგორც პირდაპირ გვაუწყებს ლუკა მახარებელი, მოსესითგან და წინაისწარმეტყველთა და გადმოუთარგმანებდა ყოველივეს, რომ ეს ასე უნდა აღსრულებულიყო. მზე დასავალს უახლოდება, მივიდნენ რა ემაუსში, სთხოვეს, რომ მაცხოვარი მათთან დარჩენილიყო, მათ ვერ იცრეს მოწაფეებმა, შედის მაცხოვარი მათთან. Ja puris gantexis ros matskhovarma akurtkha puri da mashin mikhtnen ganekhnat goneba romas matsinashe iqo mtret tamdgari matskhovari da gauchinarda matskhovari iseni brundebiani Jerusalemshi ro auzqon mozapheb sva danachen mozapheb shekrebili ro mikhnen rom mat martla tsikhiles matskhovar ama saubromen da dakhshul karshi shedis matskhovari miesalmeba da fikrober es ragat suli gamoetskhata da ambos matskhovari rom suls arasken khortsi da artsilobebi ara aqs da chvenebs tavish chrilobebs და ამავე დროს ეუბნება, რომ თუ გავთ რაიმე ჭამადი და თევზი და ასევე თაფლი გოლი მიართვეს. იმ პერიოდში იქ არ იმყოფება თომა მოციქული და ერთი კვირის თავზე ხდება, რომ მაცხოვარი კვლავ, აი ამ ახალ კვირას რომ ვეძახით, თომას კვირას რომ ვეძახით, რომ მაცხოვარი კვლავ შედის და უკვე თომაც იხილავს, ეუბნება, ურწმუნო, მოდი და იხილე ჩემი ჭრილობები, ნუ იყოფინ ურწმუნო. თუმცა კი თომა არ არის ურწმუნო, ეს ალბათ ყველა მოციქული ამ მდგომარეობაში აღმოჩნდებოდა, რომ ვერ იხილა მაცხოვარი, ამიტომ მას სურს, რომ იხილოს მაცხოვარი და ამითი გაიხაროს. ამის შემდეგ ხდება ის, რომ მაცხოვარი გალილეაში ბაზე სათევზაოდ გასულ მოწაფეებს ეცხადება, პეტრე რომ იხილავს მაცხოვარს და მაცხოვარი ნაპირიდან ეტყვით, რომ თუ აქვს რაიმე ჭამადი, პეტრე მიხვდება და ასევე მიხვდებია, რომ მაცხოვარია. პეტრე მოირტყავს შესამოსელს, არ დაქს და გადაშიშველი იყო, გადახდება წყალში, უნდა რომ გამოასწროს დანარჩენ შვიდ მოწაფეს. მოწაფეები მოდიან, პეტრე ამოდის და ეს საინტერესო საუბარია ამ ყველაფერს დაწვრილებით, იმიტომ ყვები, რომ აი ჩვენ შემდეგში დავინახავ პეტრე მოციქულის დიდ მოღვაწეობას. და გამოდის შემდეგ პეტრეც და მაცხოვრის სიტყვები, რომ პეტრე გიყვარვა რამე, პეტრე ამბობს ჰე უფალო. მაცხოვარი ეუბნება დამწცე ცხოვარნიჩემ, პეტრე გიყვარვა რამე უფრო ის ამაც, ჰე უფალო. დამწცე კრავნიჩემ და მერე მესამეთ რომ მეკითხა პეტრე შეწუხდაო და პეტრე ამბობს ჰე უფალო, შე ყოველივე უწყი რომ მიყვარხარ. სანამ პეტრე თავის ძალმოსილებას ეყრდნობა, პეტრე ყოველთვის დაეცემა თავის ძალმოსილებით, მას არ შეუძლია ამ სიტყვების საქმით ახსრულება. სანამ უფალი სრულად არ მიენდობა, ბოდიში, სანამ პეტრე სრულად არ მიენდობა უფალს და თავის ძალმოსილებაზეა დაყრდნობილი, პეტრე ყოველთვის დაეცემა შენ ყოველივე უწყი უფალო, ამბობს რა ამას პეტრე. ამის შემდეგ ეუბნება მოცხოვარი, დამწცე ცხოვარნიჩემნი, დამცხოვარში რა და ვინი გულისხმობა? ეს გულისხმობა პეტრეს შემდგომი მოწაფეები, ხომ? პეტრეს სიტყვის აღსარებელნი და მსმენელნი. და პეტრეს ეს სიტყვა, აი ჩვენ როცა მოგვიწევს უკვე და გადავალთ ახლავე საუბარზე სულიწმინდის მოფენასთან დაკავშირებით, ეკლესიის დაფუძნებასთან დაკავშირებით, აი სწორედ პეტრე მაშინ გამოვალვენს ამ დიდ თავის უფლისმიერ მინიჭებულ ამ ძალმოსილებას და მადმოსილებას. რატომ ეკითხება მაცხოვარი პეტრეს? იმიტომ, რომ პეტრემ სამგზის უარყო მაცხოვარი და მოწაფეების თვალწინ მაცხოვარმა მისცა მას კლავეს ხელმწიფება, რომ პეტრე არ არის განშორებული სამოციქულო მოღვაწეობას და პეტრე კვლავ ასევე ერთგულია მაცხოვრისა და მაცხოვარი კვლავ პეტრეს როგორც მოციქულს ისე მიმართავს და დარწმუნდნენ ამაში მოწაფეები. ამის შემდეგ ხდება ისე, რომ მაცხოვარი მოწაფეებთან ერთად არის და ელეონის მთიდან ამაღლდება ზეცად და მოწაფეები უცხერენ
აღმავალ მაცხოვარს და ორი ანგელოზი ეცხადება თეუბნებად, რომ აქ თქვენ რაღაც უყურებთ. როგორც ამაღლ და ისევე მოვა უფალი. ანუ უფლის დიდებით მოსვლის შესახებ წინასწარ მოტყოლებენ ანგელოზები, მოდიან მოციქულები და იმყოფებიან, როგორც უფალმა აუწყა, ლოცულობენ და ელოდებიან უფლის აღთქმის, მამის აღთქმის აღსრულებას. რა აღუთქვა მამამ? იოანეს სახარებაში არის ესეთი უწყება, რომ მე უნდა წავიდე მამასთან და სხვა იგი ნუგეშინის მცემელი უნდა მოგივლინოთ. სხვა ნუგეშინის მცემელი, ესე იგი ნიშნავს, რომ უკვე ყოფილა ერთი ნუგეშინის მცემელი, ახლა სხვა უნდა მოავლინოს. რომელია ეს ერთი ნუგეშინის მცემელი? ეს გახლავთ სწორედ უფალი იესო ქრისტე, რომელიც მოდის და გაბნეულ ცხრებს ისრაელისას შეკრებს, წარმართაგანაც, ვინც მორწმუნეები არიან, ერთად შემოკრებს და სხვა ნუგეშინის მცემელი სული წმინდა არის, რომლის თაობაზეც ახლა უნდა ვისაუბროთ და მოვა იგი რა სხვა ნუგეშინის მცემელი, იგი ყოველივე ჭეშმარიტს აუწყებს და თუ აქამდე თქვენთვის ეს ნაუბარი, ეს ხადაგება, რაც კი მაცხოვარმა აღასრულა, იყო ბნელი, ახლა ნათელი გახდება ყოველივე. და სწორედ ამ მოლოდინში არიან და მე გასესე დღეს, ანუ 50-ე დღეს, და ესე ცნობილი ფაქტია, რომ ისრაელიანებს ჰქონდათ მრავალი დღესასწაული, განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი იყო პასექის დღესასწაული. პასექსზე ეს ეგვიპტიდან გამოსვლას აღნიშნავს, ამას დღესასწაულობენ ებრაელები. ასევე ერგასი 50-ს ნიშნავს, რომელიც სინას მთაზე ჯულის მიღებას დასტურია და უფლისა და ადამიანის მოდგმას შორის, აი ჩეულერს შორის აღთქმის პირობის გაფორმება არის და უფალი აუწყებს მათ სიტყვიერად მცნებებს, ხოლო ეს ყოველი ფიქაზე იქნება აღბეჭდილი დაწერილი. და არის ასევე კარვობის დღესასწაული, რომელიც შედარებით გვიან იმართება და კარვობის დღესასწაულზე ებრაელები და ეს ჯულისქვეშ მაცხოვრებელი ხალხი ეს რომაული კალენდრის მიხედვით სექტემბრის თვეში აღინიშნებოდა, სწორედ მოსავლის მოწევნის, მოსავლის აღების დღესასწაულობენ და კარვებში ცხოვრობენ, როგორც აი მოსავლის აღებისას კარვებში რომ არიან და იყო ძალიან მხიარული დღესასწაულიო. ნახეთ, ერგასი პასექიდან აითვლება 7-ე 7-ეული და შემდგომ არის უკვე 50-ე დღე არის და სწორედ 50-ე დღეს მოხდა სულიწმინდის მოფენა. მოციქულები, რომლებიც იერუსალიმში იმყოფებიან და ელოდებიან სულიწმინდის მოფენას, აი სწორედ 50-ე დღეს ხდება ეს ყოველივე. და არის ესეთი უწყება საქმე მოციქულთაში, რომ მოციქულები არიან რა სახლში, დაიწყო საოცარი გვინვა, ეს ქარის ხმიანობა და ცეცხლოვანი ენები, ცეცხლი სულიწმინდა ცეცხლოვანი ენების სახით თითოეულ მოციქულზე გადადის და თითოეულ მოციქულს მოეფინება. რატომ ცეცხლოვანი ენების სახით? აი ცნობილი თქვათ იგივე იოანე ოქროპირი წმინდა, იოანე ოქროპირი გვაუწყებს, რომ უფალმა ადამიანს და სხვადასხვა ენაზე იწყებენ მეტყველებას და მოგახსენებთ ახლავე რომელი ენებიც არის და როდესაც ბაბილონის გოდოლს აშენებენ, მათ ენები აღურია უფალმა, რომ მათი უკეთური განზრახვა, უფალი განრისხდა ადამიანის აი ამ ხალხის ამ გადაწყვეტილებაზე და ენები აღურია, რომ მათი უკეთური განზრახვა არ აღესრულებინათ. ახლა კი სხვადასხვა ენაზე იწყებენ მოციქულები მეტყველებას, ესეც უფლის ნებით ხდება, რომ სხვადასხვა ენაზე მეტყველმა ადამიანმა ერთად განადიდოს უფალი და უფლის სიტყვები ეუწყოთ მათ თავიანთ გასაგებენაზე და ერთიანი ერთი ღმერთისაკენ ფსრაფი გახდეს ყველა ეს ხალხი. და ბარე მოგახსენებთ, რომ აქ შეკრებილი იყვნენ მაშინ პართნი და უჟიკნი, ელამიტელნი და მკვიდრნი შუამდინარისანი, ხურიასტანისანი და კაბადუკიისანი, პონტოისანი და ასიისაგანი, ფრიგვაისანი, პამფილიისანი, ეგვიპტისანი და ადგილისა ლუბიისანი, კვირინით, კერძონი და მოსრულნი, ხრომნი, ხურიანი და მწირნი, კრიტელნი და არაბიელნი. და მათ ყველას ესმოდათ თავიანთ ენაზე, რომ მოციქულები მეტყველებდნენ, მაგრამ ნაწილი ფიქრობს, რომ ესენი მაწვით არიან მთვრალები და ვერ არკვევენ, რას საუბრობენ. თუმცა კი ეს იყო სწორედ უფლის მიერ მათ ამ სხვადასხვა ენაზე მეტყველების მადლით აღსება მოციქულებისა, რომ მათ აი ამ ხალხებისთვის ეუწყებინათ ნება ღვთისა და მოძღვრება ღვთისა. ბარემ ესეც უნდა ვთქვათ, რომ სულიწმინდა მოეფინა და სხვადასხვა ენებად გაიყო აი ცნობილი დიდი მოღვაწე კირილე იერუსალიმელი გვაუწყებს, რომ სულიწმინდაო სხვადასხვა სახელით არის მოხსენიებული წმინდა წერილში და შემოკრებილი აქვს. ასევე თქვენი სამართლით, რომ არ თანმიმდევრობა არ დამერგვეს, წავიკითხავ თუ ნებას მომცეთ. და როგორ არის აი ეს სული ჭეშმარიტების აი როგორც მაცხოვარი იტყვის, რომ აი რქვიან ყუალად ნუგეშინის მცემელი, ვითარცა თქვა, უკვე თუ მე არა წარვიდე ნუგეშინის მცემელი, იგი არ ამოვიდეს თქვენ და წაღამოგახსენეთ სხვა ნუგეშინის მცემელზე. სული ჭეშმარიტების აი სული ნუგეშინის მცემელი,
მომავალი, სული ღმრთისაი. იხილა სული ღმრთისაი გარდა მომავალი, ეს არის უწყება აი მათე მახარებლის მესამე თავის მე-16 მუხლზე. სული მამისაი, ეს არის არა თქვენ იყვნეთ მეტყველნი იგი, არამედ სული მამისა თქვენისაი, რომელი იტყოდის თქვენ თანა. ეს გახლავთ სწორედ მათე მახარებლის მე-10 თავის მე-20 მუხლი. ასევე პავლე იტყვისო, გამტკიცენით სულითა მისითა. პავლე მოციქული პირდაპირ მიანიშნებს, რომ სული წმინდაზე, სული უფლისაი. ამას პეტრე მოციქული ამბობს, რომ სული ღმრთისაი და ქრისტესი ასევე, ვითარცა მისერს პავლე, ვითარმე თქვენ ხართ ხორციელ, არამედ სულიერ, უკვე თუ სული ღმრთისაი დამკვიდრებული არ თქვენ შორის, უკვე თუ ვისმე სული ქრისტესი არ აკუნდეს, იგი არ არს მისი. აი ამას პავლე მოციქული გვაუწყეს რომაელთა ერთ ეპისტოლეში მერე თავის მეცხრე მუხლი. ხო, სული ღმრთისაი, სული ძისა ღმრთისაი. ეს თქვენ ხართ შვილ გამოავლენ ღმერთმა, სული ძისა ღმრთისაი. აი ეს უწყებული არის გალატელთა ერთ ეპისტოლის მე-4 თავის მე-4 მუხლში. სული სიწმინდისაი, სული შვილებისაი, სული გამოცხადებისაი, სული აღთქმისაი. ასევე არის სული წმინდა სახიერად უწყებული, სული ხელმწიფებისაი, სული სიბრძნისაი, გულისხმისყოფისაი, ზრახვისაი, ძლიერებისაი, შიშისახვრთისაი და ასე შემდეგ. აი როგორც სული წმინდას უწოდებენ და სამი სიტვისებები და სული წმინდის მადლით აღსებული მოციქული იწყებენ უკვე მოღვაწეობას. ბარემ ესეც უნდა ვთქვათ, რომ აი სახარებაში, რომელიც კვირას უნდა იყოს წაკითხული, ესა იოანეს სახარების მე-7 თავის 27 მუხლიდან უწყებულია, რომ დასასრულს ამას დიდი სამის დღესასწაულისასა დადგა იესო ღაღატყო და თქვა: უკვე თუ ვისმე წყუროდის, მოведინ ჩემ და სვემდინ. აქ ამ შემთხვევაში სწორედ სული წმინდაზე არის საუბარი, რომ წყუროდეს ეს წყარო, თავანკარა წყარო, ესა სული წმინდაზე, რომელსაც წმენეს ჩემი ვითარცა თქვა წიგნმან: დინარენი მუცლისა მისისაგან დიოდიან წყლისა ცხოველისანი. ანუ ცოცხალი წყლის მდინარეები ვიდოდნენ წყალში, აქ სული წმინდაი გულისხმება, ხოლო დინარენი მუცლისა, მუცელში აქ ამ შემთხვევაში გული იგულისხმება. გული ადამიანისა, ვინც სული წმინდის მადლით იქნება აღსებული და როგორც უწყებული არის, ადამიანის გული არის სამყოფელი, სადაც დაივანებს უფლის მადლი, აი აქედან იდენენ მდინარეები. და მოწაფეები დაეწაფებიან ამ წყალს სული წმინდის, მათ აღივსება მათი გული სული წმინდით, ეს მდინარეები იდენენ შეუჩერებლივ. ესე თქვა სულის ამისთვის, რომელი მიღებად იყო მოურწმუნეთა მათ მისა იმართ, რამე თუ არ ხამოცემული იყო სული წმინდა. ნახეთ, ეს სული წმინდაზეა უწყებული და ამით სული წმინდას მიიღებს, აი მათზე იყო სწორედ უწყებულიო. ახლა ჩვენთვის კიდე ძალზე მნიშვნელოვანი, რომ აი მოციქულებზე გადადის ეს სული წმინდის ნიჭები, მადლები და ისინი სხვადასხვა ენაზე იწყებენ მეტყველებას. ეს მაშინ მოხდება, როცა სული წმინდა გადადის და ცნობილი დიდი მოღვაწე სოფრემ იერუსალიმელი მისი ღვთაებრივ მღვდელმოქმედებაზე ასეთი მისი ნაშრომია და გვაუწყებს, რომ ამ დღეს მოციქულებმა თანამედროვე ქართულით მოციქულებმა მიიღეს მღვდელმთავრობა და განისწავლენ სულისაგან, სული წმინდისაგან, რომელიც გარდამოვიდა მათზე ცეცხლოვანი ენების სახით და რომელმაც იწინასწარმეტყველა მათი ეპისკოპოსობა ყოველ ერზე და ასწავლა მათ სხვადასხვა ენაზე საუბარი. ესე იგი, სული წმინდის მადლის გარდამომავლობა მათ ეპისკოპოსობაზე, მღვდელმთავრობაზე მიანიშნებს. ალბათ ძვირფას მსმენელს კარგად ემახსოვრება, რომ მაცხოვარი ამბობს იოანეს სახარებაში, რომ თქვენ ამ სასაულებს რომ ხედავთო, თქვენ უფრო მეც აღასრულებთო, მაცხოვარზე უფრო მეტი რა უნდა აღასრულონ. აი მაცხოვარმა ჰელიეს ხალხი შემოიკრიბა მკვარნი, აღადგინა სნეული, განკურნა დარდომილი, აღადგინა და ასე შემდეგ. და ნახეთ, თქვენ უფრო მეც აღასრულებთ, რა არის უფრო მეტი მოციქულება რომ აღასრულეს? მოციქულებმა ქრისტეს ეკლესია დააფუძნეს. სული წმინდის მოფენის დღე, სული წმინდის მოვლენის დღე, სხვაგვარად ეს არის ქრისტეს ეკლესიის დაფუძნების დღე იგულისხმება და აქედან იწყება ქრისტეს ეკლესიის უკვე ისტორია სული წმინდის მოფენის დღიდან. ბარემ ესეც ვთქვათ, რომ სწორედ მასში გამოდის პეტრე მოციქული და იწყებს ქადაგებას, რომ იოელ წინასწარმეტყველის ქადაგებას და ამბობს, რომ მაცხოვრის შესახებ ყოველივე საუწყებს, შემდეგ ამბობს იმის შესახებ, რომ რა გააკეთეს აი ამ ხალხმა. და მსმენელი მორწმუნე ხალხია, ადრევე უწყებული იყო, რომ ისრაელში
მთელი ქვეყნის მოწმუნეებიო, არიან შეკრებილნიო, ეს ხალხი, რომელიც გამორჩეული არის სხვათაგან და მართალია ნაწილმა ამ ხალხის ამან მიიღო მონაწილეობა მაცხოვრის ჯვარცმაში, მაგრამ ამავე დროს უნდა ვთქვათ, რომ ეს ხალხი არიან მოლოდინში, მოლოდინში რომ უფალი მოვიდეს, ისინი ისმენენ უფლის სიტყვას, მაგრამ შემდეგ ჯვარსაცვეს და აი აინტერესებს რა იქნება და პეტრე მოციქულის ამ ხურვალე ქადაგების შემდეგ, რომ თუ შეინანებთ თქვენ, მაშინ და სულიწმინდის ქრისტეს სახელით მოინათლებით, მაშინ უფალი მოგიტევებთ ყოველივე ამას და მართლაც ინათლება იმ დღეს ქრისტეს სახელით 3000 ადამიანი და სწორედ ესაა პირველი ის კრებული, რომელიც ქრისტეს ეკლესიად სახელდება. და ბარემ ამასაც მოგახსენებთ, რომ ზოგადად ეკლესია ტერმინი ეს მორწმუნეთა ერთობას ნიშნავს და მაცხოვარი პირდაპირ ამბობს, ორი ან სამი კაცი თუ შეიკრიბებით ჩემი სახელით, მეც თქვენთან ვარ. და 3000 ადამიანი შეკრებილია ქრისტეს სახელით. 3000 ადამიანი ქრისტეს სახელით არის მონათლული და ეს ხალხი პირველი ეკლესია სწორედ აქედან არის მომდინარე და როგორც წავიკითხეთ ამ მოგახსენეთ წმინდა სოფრომ იერუსალიმის სიტყვები, მოციქულები მღვდელმთავრობენ, მოციქულები სხვადასხვა ქვეყანაში აფუძნებენ ეკლესიებს, მათ შორის საქართველოშიც და არიან წინამძღოლები ეკლესიის ორიენტირის გამსაზღვრელი. ქრისტეს სახელით მოძრავი მოქმედი ეკლესია, მიწიერი ეკლესია, ქრისტეს გერო წარიმართოს და ქრისტესთან მივიდეს. ჩვენ ყველანი ეკლესიის შვილები ვართ, ეკლესიის წევრები ვართ და სწორედ სულიწმინდის მოფენის დღეს, სწორედ ამ დიდებულ გამორჩეულ დღესასწაულს, წინასწარ ვულოცავ ჩემს სვირთას, მშობლიურ ეკლესიას, მშობელ ეკლესიას, ჩვენს ზვირფას პატრიარქს, ჩვენს ქართველებს და შევთხოვ უფალს ამ დღის მადლით, მოციქულ და ლოცვით და შემწეობით, ანგელოს და შემწეობით, რომ გაგვიერთიანოს ღმერთმა ჩვენი სამშობლო ტერიტორიულად, ქართველი ადამიანი გაერთიანოს თავის ფიქრში, სიტყვაში, საქმეში, თავის მოყვასთან გაერთიანოს ანუს და უფალთან ერთობით ჩვენი მომრევი არავინ არ იქნება. და დღეს რომ ხადაგება საერთოდ გამომდის აშენდობას ვითხოვ, მაგრამ აი ხელული და უხილავი მტერი რომ აშკარად გადმოვიდა და გამოვიდა და რაღაც საოცარი წარმოუდგენელ ზაკრული ხერხები ცდილობენ ჩვენი ქვეყნის სადაც გაპარტახებას, შევთხოვოთ უფალს რომ დააწყნაროს მათი გულები, დაამშვიდოს მათი გულები და ერთისგან ერთად ვიაროთ და ერთად ვიყოთ ჩვენი სამშობლოს საკეთილდღეოდ და ბარემეცაც მოგახსენებთ, რადგანაც მე ძალიან ბევრი ახლობელი მყავს, ასევე ეკლესიის წევრი უცხოეთში ცხოვრობს და შევეძროთ უფალს, რომ ეს ხალხი, რომელიც ესე რუდუნებით უყურებს საქართველოში მიმდინარე ყველა მოვლენას, ასევე თქვენ ტელევიზიას, რომ დიდი ყურადღებით უყურებენ და ცხრემლით მესაუბრებიან ხოლმე, რომ მათი მდგომარეობა, რომ სამშობლო მონატრებული ხალხი არის, დააბრუნოთ შინ თავიანთ სამშობლოში და ერთგულად ამსახურონ თავიანთ სამშობლოს, თავიანთ ოჯახებს და მშვიდობა და გამარჯობა უსრულოთ და ამ დღის შემწეობით სულიწმინდა აღავსეს ყოველივეს და ამ დღის შემწეობით დალოცული და გახარებული იყვნენ ის ხალხიც, აქ საქართველოში მაცხოვრებელიც, დედა ეკლესია დაგვილოცოს, გამგვიმტკიცოს, დედა სამშობლო გაგვიერთიანოს და ღმერთ შევთხოვოთ ჩვენი უწმინდესი პატრიარქი დიდხანს ჩამთელად გვიმყოფოს და მრავალჯამიერი სიცოცხლე მიბათლოს. გაიხარეთ მამა გიორგი, დაახლოებით 2 წუთი კიდევ გვაქვს სასაუბრო დრო. დღევანდელ რეალობაზე მინდა გითხრათ, ჩვენ ხშირად ვსაუბრობთ კვირის სახარების მნიშვნელობაზე, თუ რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს კვირის სახარების ცოდნას ადამიანისთვის. ის ინფორმაცია და ის ისტორია, რაზეც თქვენ ისაუბრეთ სულთმოფენობასთან დაკავშირებით, ამდენად მნიშვნელოვანია, რომ ეს დღევანდელ რეალობაში კარგად გაითავისოს ქართველმა მართლმადიდებელმა ქრისტიანმა, ან თუნდაც ადამიანი, ვინც შორს არის ეკლესიისგან და არ არის სარწმუნოებაში, წმენაში არ არის ჩართული, ჩაბმული და არ დადის ხშირად ეკლესიაში. რამდენად მნიშვნელოვანია ამ ინფორმაციის ცოდნა, ამ ისტორიის ცოდნა, ზოგადად ეკლესიის შესახებ, რომ კიდევ უფრო მეტად დაუახლოვდეს ეკლესიას და ირწმუნოს უფლის. როგორ უნდა აღნიშნავდეთ და ზოგადად რა მნიშვნელობა აქვს ამ დღესასწაულს ქრისტიანებისთვის? დიახ, აი მე ჩემი აქვს მოსვლა და ამ ესეთი, რა ვიცი, სიყვარულით და მთელი გულით საუბარი, ალბათ ამის დასტურია, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. რადგანაც აი მადლობა ღმერთს, მე მიწევს სხვადასხვა სასწავლებელში, უმაღლეს სასწავლებელში სტუდენტებთან ურთიერთობა, თვითონ ჩემი ოჯახი 5 შვილი მყავს. ამ მდგომარეობას რომ უყურებ, რაც ჩვენი გარემო
გამომცველი ფონი როგორც არის, ამას განსაკუთრებულად დიდი მნიშვნელობა აქვს. დიდი მნიშვნელობა აქვს არა მარტო კვირის საკვირაო სახარებას, არამედ კვირის ყოველდღის სახარებას, მის წაკითხვას და მადლობა ღმერთსომ აი ამაში აქტიურად არის ჩართული. აი ყოველგვარი მიკი მოკვის გარეშე ვიტყვი სასულიერო აკადემია და სემინარია, რომ მადლობა ღმერთსომ იქაური სტუდენტები, რომელიც აი საკვირაო სკოლები ხსნება ეკლესიებთან და იქაური ჩვენი სტუდენტები დაკავებულები არიან და თელ სურსა და გულშდებენ, რომ ესე წარმართონ იქ აი ამ საკითხებზე მსჯელობა და საუბარი. ყველა ეკლესიაში ამ საკითხებზე არის მსჯელობა, არა მარტო კვირის, არამედ ყველა დღის შესახებ და სახარების განმარტებაზე და სახარების არის ჩვენი ცხოვრების წიგნი, ჩვენი აუცილებლად აღსასრულებელი, ჩვენი ყოველდღიური საზრუნავი ეს უნდა იყოს და ამავე დროს უნდა ჩავწუდეთ, არა მარტო ზეპირად დავისწავლოთ რა წერია, არამედ ჩავწუდეთ წმინდა წერილის სულს და აი ამ კუთხით ვიმსჯელოთ, ამ კუთხით წარმართოთ ჩვენი ცხოვრება. ძალიან დიდი მადლობა საინტერესოობისთვის, მამა გიორგი, კიდევ ერთხელ გილოცავთ წინასწარსულ დაგულოცოთ, დაგულოცოთ ღმერთს. დამატებით ისურვებთ, ძალიან მშვიდობებით. შევახსენებთ მაყურებელს, ჩვენი სტუდიის სტუმარი იყო ლურჯი მონასტრის წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური თბილისის სასულიერო სემინარისა და აკადემიის ბიბლიისტიკის კათედრის ხელმძღვანელი დეკანოზი გიორგი გუგუშვილი.